მე რო ერთი წუთი მქონდეს, მე რო ერთი წუთი მქონდეს, მე ფეგურზე ვილაპარაკე. მარტო ერთი წუთი რომ მქონდეს, ჩემ ძმაკაცებზე ვილაპარაკებთ. აი იქ ბიძინა ცხოვრობდა ქვეყნაზე. ერთი წუთი რომ მქონდეს, რაზე ვილაპარაკებდი? მარტო ერთი წუთი რომ მქონდეს, ვილაპარაკებდი ჩემ შვილებზე. მე რომ ერთი წუთი მქონდეს, მხოლოდ ერთი წუთი, ალბათ ისე ვინერულებდი, ვერაფერს ვიტყოდ. ალბათ ეხა აჯობებდა რომ ჩემი ერთი წუთი ვინმე ისეთისთვის დამეთო, ვისაც ამის საშუალება აქამდე არ ქონია. ახალგაზრდა უცნობ ფეხბურთელს, რომელსაც ალბათ ბევრი აქვს სათქმელი. მე ჩემს ერთ წუთს სათქმელს ვუთმობ დედებს, ბებიებს, ექთნებს, დიასახლისებს, ძიძებს. ჩემს ერთ წუთს სიამოვნებით დაუთმობდი მსმენელს, მაყურებელს, ანუ მათ, ვინც სცენაზე არ დგას. თქვენ გაქვთ ერთი წუთი და რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკოთ. თუ გინდა ფეგურზეც ილაპარაკოთ, თუ გინდა გარელაპარაკოთ. თქვენ ძმაკაცებზე ილაპარაკეთ. თუმცა რა, რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. თქვენ გაქვთ ერთი წუთი, რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. შემოდება ჯერა გადაღუბეს გზები ჩაუკეტეს აგერა სამოსახლესა. გავლეს მართული ჩვენი გზა იყო ეგა. ახლა ხო ხედავთ სახლებს დაანგრეინეს და გამორეკეს რომ ექანდინ მოდის აი ჩვენ სახლის უკანა. ეგრე უნდა ჩამოვიდეს მინდრი მინდორი შეღუბეს. ახლა ეგ აქ ჩამოვლენ რა თქმა უნდა. საწავდეთ რაც კრიშა ისუ დაცხრილულია. სახურავი მინდა გამოცვალო, მაგრამ ფული არ მაქვს, კაცო, რითი გამოცვალო? გაცარცული ვარ და შემოსავალი წყარო აღარაფერი არ მაქვს. მინდორში წყალი დაწყდა, ვერც ბაღებს ავწყანთ და ვერც მინდორს ავწყანთ. და ახლა სულთლიანად წაიღეს მინდორი. აი ორი ბიჭი ყავს, აი ძალი თბილისელია და შეეშინდა. აი ახლა მამბავისაი და გაიტაცა ბავში და წავიდა დედასთან. აქ სიკვდილი მიჩენია სხვაგან სიცოცხლეს. მე ვერსად ვერ წავა. ჩემ ტერიტორიაზე უნდა მოკვდე. სადაც ჩემი мама papa მარხია და ჩემი მეუღლე, ჩემი შვილი, მე იქ მინდა დავიმარხო. არ სადაც წასვლას არ ვაპირებ.